שמות קומה. קידברתי זפחוליצקי מיליה. שמות קומה מובדיו ומלטואליצ'ה מיקרה. עוצב תואלצין גפר מקרטל דאוול הפרי. מרצחלביצקי תביל כחדפשי גפרים. მოწალოც ეწავს ქარი ყვითელ ფოთლებს ნაირფერათი კლაკნება მაღლიცა რომ გავხედე ამ უფერულ ხეებს გარეთ გულით მე ჩემს სამშობლოში მომინდა აგავფრინდი უცე ფიქრით ჩემს მხარეში მოვიარე ყველა მთა და მთელი სხვა სადა ხანდი შევისვენე მე წყაროსთან გულში სითბო ჩამიყვარა დაისმა ჩემო ერთო სანატრელო ჩემო მხარე მე გავედრებ ყოველ ღამე მაღალ ღმერთს მომავალი შემოდგომა რომ დადგება სამშობლოში გაგვითენ ჩვენის დღე. 3 სექტემბერი 2021 წელი. ნატალია ფიფია სამუშია.